უნივერსიტეტის ქუჩის რეაბილიტაცია მიმდინარე წლის 10 ივნისს დაიწყო. Შესაბამისად, სწორედ ამ პერიოდიდან აღნიშნულ მონაკვეთზე მოძრაობა გარკვეულწილად შეიზღუდა. Შესაბამისად, გადაიტვირთა სხვა ქუჩები, რასაც ალბათ თბილისის მაცხოვრებლები თავის თავზე ყოველდღიურად გრძნობენ. ჯამში, როგორც ცნობილია, აღნიშნული ქუჩის რეაბილიტაცია თბილისის ბიუჯეტს 17 მილიონ 200.000 ლარი უჯდება და როგორც თბილისის მერიაში აცხადებენ, ქუჩის სრული რეაბილიტაცია 2 თვეში უნდა დასრულდეს. მიწისქვეშა კომუნიკაციების ძირითადი ნაწილი დასრულებულია, შეცვლილი არის, ახალი ქსელი არის მოწყობილი, საგზაო სამუშაოები მიმდინარეობს ახლა, უახლოეს კვირებში უკვე იმ მონაკვეთზე, სადაც ახლა სამუშაოები მიმდინარეობს, უკვე ასფალტის საფარი იქნება დაგებული და ავტომობილები უკვე მაგ მიმართულებით გადაადგილდებიან და ის ვადა რაც თქვენ წეგან აღნიშნეთ და მეც გიდასტურებთ, ნოემბრის თვეში დასრულდება სამუშაოები. უნივერსიტეტის ქუჩის რეაბილიტაციამდე ცოტათი ადრე მერიამ წერეთლის გამზირის განახლებაც დაიწყო. პროექტის განხორციელება რამდენიმე ლოტად გადაწყდა. შესაბამისად, ადგილზე სამუშაოებს სხვადასხვა კონტრაქტორი კომპანიები ახორციელებენ და ჯამში პროექტის ღირებულება 28 მილიონ 400.000 ლარია. ის ვადები რა ვადების ჩვენ პროექტის დაწყების წინ მქონდა ნათქვამი, ყველა ვადაში დასრულდება. Პირადად მე, როდესაც ეგ ობიექტი დავიწყეთ, მე თვითონ ვარ რამოდენიმეჯერ თითქმის ყველა ტელევიზიაში ჩაწერილი და ყველგან ხაზგასმით ვამბობდით, რომ წერეთლის გამზირის რეაბილიტაციის დასრულების ვადა იყო იანვრის თვე. Დაახლოებით 5 თვის წინ წერეთლის გამზირის რეაბილიტაციის პარალელურად დაიწყო დიდუბის ხიდის რეაბილიტაციაც. Ამ ეტაპზე ხიდის ცალ მხარეს მოძრაობა შეზღუდულია, შესაბამისად ეს იწვევს გარკვეულწილად ადგილზე მოძრაობის გადატვირთვას და ეს შესამჩნევია არამხოლოდ პიკის საათებში. Ასევე როგორც ცნობილია, აღნიშნულ პროექტზე მომუშავე კონტრაქტორი კომპანია რამდენჯერმე დაჯარიმდა იმის გამო, რომ სამუშაოებს ადგილზე 24 საათიან რეჟიმში არ ახორციელებდა, თუმცა მიუხედავად ამისა, თბილისის მერიას მაინც აქვს იმედი, რომ პროექტი დათქმულ ვადებში დასრულდება. ოქტომბრის ბოლოსთვის დასრულებული იქნება სარეაბილიტაციო სამუშაოები. Რამოდენიმე დღეში ის მონაკვეთი სადაც ახლა შეზღუდვა გვაქვს, ეგეც ასფალტის ქვედაფენებში დაგებული იქნება და მოძრაობა მანდაც შესაძლებელი იქნება, დარჩენილი იქნება უკვე გარე განათების მოძების, ახალი ქსელის მოწყობა და ასევე ხიდის ქვედანაწილის თაღის სარეაბილიტაციო სამუშაოები. წანისის ქუჩის რეაბილიტაცია 1 წლის წინ დაიწყო და წესით მიმდინარე წლის იანვარში უნდა დასრულებულიყო, თუმცა პროექტი გარკვეული მიზეზების გამო ამ დრომდე ვერ დასრულდა. Ბევრი პრობლემა იყო წანისის ქუჩაზე და თითქმის ყველა გადაჭრილი არის და სამუშაოები ბოლო ეტაპზე არის მისული. წანისის ქუჩაზე ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა ის იყო, რომ თითქმის ალტერნატიული გზები არ არსებობდა და ძირითადი სამუშაოების შესრულება გვიწევდა ღამის განმავლობაში, როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი გაჩერდებოდა და ასე შემდეგ. ასევე იმასაც გიდასტურებთ, რომ წანისის ქუჩის კონტრაქტორიც რამოდენიმეჯერ ყავს დაჯარიმებული სხვადასხვა მიზეზების გამო. იმ შემთხვევაში თუ თბილისის მერიის წარმომადგენლებს დაუჯერებთ, რომლებიც ამბობენ, რომ პროექტი ბოლო ეტაპზეა და პირობითად ის მომდევნო თვეში მაინც დასრულდება, გამოდის, რომ თბილისის მერია დასრულებულ პროექტს 9 თვის დაგვიანებით ჩაიბარებს.